ათებს პირადად საქართველოს პრეზიდენტი გადასცემს ბათუმის იუსტიციის სახლს. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ. მოგესალმებით ყველას. დღეს გადავდივართ, დღეს მოქმედებთ ლოზუნგით საქმე ლაპარაკის ნაცვლად და უნდა გადავცოთ ამდენ ლაპარაკის შემდეგ პირადობის მოწმობებზე, ელექტრონულ პირადობის მოწმობებზე. მაქს პატივი, რომ გადავცეთ პირველი პირადობის მოწმობები რამდენიმე ჩვენ თანამოქალაქეს. მაგრამ სანამ ამას გავაკეთებდი, 2-3 სიტყვით მინდა ვთქვა ამ ღონისძიების მნიშვნელობაზე და საერთოდ უფრო ფართოდ შევხედოთ იმას, რაც დღეს ხდება. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ალბათ უმეტეს ქვეყნებში, სადაც იქნებოდა პირადობის მოწმობის გადაცემა, პირველ პირადობის მოწმობას გადაცემდნენ ქვეყნის პირველ პირს. იქნებოდა ეს მონარქი, ან პრეზიდენტი, ან პრემიერ-მინისტრი. ჩვენ პირველ პირადობის მოწმობებს, პირველ ნომრებს გადავცემთ არა მთავრობის რომელიმე წევრს, არა ადეიშვილი განმომცემს მე, არამედ გადავცემთ ჩვენ მოქალაქეებს. და ეს არის ჩვენი ფილოსოფიის განსაკუთრებული ნაწილი. ნაწილი იმისა, რომ ჩვენ ყველაფერი გვინდა ხალხისთვის და არაფერი არ გვინდა მთავრობისთვის. მთავრობა არის ხალხისთვის და არა ხალხი არის მთავრობისთვის. და ეს სიმბოლურად დღეს კიდევ ერთხელ დამტკიცდება. საერთოდ მინდა გითხრათ, ჩემო მეგობრებო, რომ ჩვენ ბევრ რაღაცა შევეჩვიეთ ძალიან მარტივად. მე ბევრს დავდივარ სხვადასხვა ქვეყნებში. 20 საათიანი ფრენა მქონდა ბოლო, თუ 25 საათიანი, რათა აქ ჩამოსულიყავი. ხედავ ძალიან ბევრ ქვეყანას. და მინდა გითხრათ, რომ შევეგუეთ ძალიან ადვილად, რომ საქართველო არის ასეთი მოწესრიგებული, ასეთი სუფთა, რომ აქ არ არის კორუფცია, რომ აქ არ არის სერიოზული კრიმინალი, ძალიან ცოტა არის სერიოზული კრიმინალი. ან არასერიოზული, საერთოდ ცოტა არის კრიმინალი. რომ აქ არის გაადვილებული მოქალაქეებისთვის ცხოვრება და გონია, რომ ეს ასე უნდა იყოს. მაგრამ ეს არის არსად, პრაქტიკულად არსად არ არის მსოფლიოში. მე მინდა შეგახსოვთ, რომ ჩვენ გვაქვს ყველაზე მარტივი ბიუროკრატიული პროცედურები მსოფლიოში. მე მინდა შეგახსოვთ, რომ ჩვენ გვაქვს ყველაზე ადვილი საწარმოების დარეგისტრირება მსოფლიოში. მე მინდა შეგახსოვთ, რომ ჩვენ გვაქვს ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა ევროპაში და ესე იგი ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო მსოფლიოში. მე მინდა ყველას შევახსენო, რომ ჩვენ გვაქვს ყველაზე გაადვილებული ურთიერთქმედება თავლობასა და ხალხ შორის, ერთ-ერთი ყველაზე ადვილი მსოფლიოში. და ეს ყველაფერი გააკეთა დღევანდელმა საქართველოს თაობამ და ეს გავაკეთეთ მხოლოდ ჩვენ და ვერ გააკეთა ვერავინ მსოფლიოში. ეს იმ პირობებში, როცა ჩვენი ტერიტორიის მნიშვნელოვანი და ძალიან მდიდარი და განსაკუთრებული ნაწილი არის ოკუპირებული. ეს იმ პირობებში, როცა ჩვენ გვყავს მოსახლეობის 10% დევნილი. ეს იმ პირობებში, როცა მრავალი წელი იყო გრევა, გაუტალობა, უშუქობა, განათლების წარმოუდგენელი ჩავარდნა. და იმ ყველაფრის ფონზე საქართველო მოახერხა თითქმის შეუძლებელი. ამიტომ ეს არის ძალიან დასაბასებელი და ჩვენ უნდა გვესმოდეს, რამდენად მნიშვნელოვანი რაღაცა გავაკეთეთ, რამდენად მნიშვნელოვანი რაღაცა შევქმენით. იმიტომ რომ პირდაპირი კავშირი არის, იცით ერთმანეთში. პირდაპირი კავშირი არის ქურდულ მენტალიტეტს შორის და ჯიგრულ ცხოვრებას შორის. განსაკუთრებულ გაგებას შორის, როგორც ეს იყო, და ქუჩაში ნაგავს შორის. პირდაპირი კავშირი არის ეროვნული დამოუკიდებლობის დღის ჩასვლას შორის და ცდელობის ჩაშლის ცდელობის შორის და კრიმინალს შორის, ის რომ ჩვენა ვერ გაუშვოთ ჩვენი ბავშვები ქუჩაში. პირდაპირი კავშირი არის, იმიტომ რომ როდესაც შენ არ გინდა სახელმწიფო, როდესაც უარყოფ თავა რაღაცებს, როცა უარყოფ დემოკრატიის პირობებში წესრიგს, როცა უარყოფ მოწესრიგებულობას მათ შორის, მაშინ ამას მოყვება ის, რაც არის მსოფლიოს 90%-ში. ნაგავი ქუჩებში, საშიშროება გასვლის საღამოს სახლიდან, კორუმპირებული მებაჟეები, კორუმპირებული პოლიციელები, კორუმპირებული პასპორტის
კაკალები გაძლიერებული ცხოვრება კარიერის გაკეთება მხოლოდ ნაცნობობით, მეგობრობით, ნათესაობით, ქტამით და ქვეყნები სადაც არაფერს არ ნიშნავს ნიჭი და შრომის მოყვარეობა. ჩვენ ეს ყველაფერი დავიტოვეთ უკან და ყველამ ერთად განსაკუთრებით იმ ბავშვებო რომელიც არიან აი ამ ღობის იქით უნდა უზრუნველყოთ ის რომ ეს აღარასდროს არ დაბრუნდეს ამ ქვეყნებში, ამ ჩვენ ქუჩებში. ჩვენ ქუჩებში აღარასდროს დაბრუნდეს კრიმინალი, ჩვენ ქუჩებში აღარასდროს დაბრუნდეს ნაგავი, ჩვენ ქუჩებში აღარასდროს დაბრუნდეს უშუქობა, ჩვენ ქუჩებში აღარასდროს დაბრუნდეს კორუფცია, ჩვენ სახელმწიფო დერეფნებში, აი ამ კაბინეტებში აღარასდროს არ დაბრუნდეს ჯიგრული გაგების სუბიექტები. ერთი ქუჩიდან და ერთი უბნიდან მხოლოდ ქვეყნის. ჩვენ თა ბრძოლა ამ თავრობასთან ბრძოლა და იმიტომ კი არა დემოკრატია ნორმალური და ოპონირება ნორმალური. ბრძოლა ძირითადად წარმოებს აქამდე ერთადერთი ნიშნით, რომ დაგვაბრუნდეს ჯიგრულ ნაგვიან კრიმინალურ კორუმპირებულ ყოფაში. როდესაც ისინი ეძახიან ღირსების აღდგენას ჭყალებში, მათი ღირსება არის ყველაზე დიდი უღირსობა სოფლიოში. ეს არის სხვა ადამიანის დამცირების უფლება, რომ მე თავ ჩემთვის განსაკუთრებული ის კი არა რომ მე ვშრომობ, განსაკუთრებული ის კი არა რომ უფრო ნიჭიერი ვარ, განსაკუთრებული ის კი არა ის რომ რაღაცა შევქმენი, განსაკუთრებული არის ის რომ ამ უმნელი ვარ, ამის შვილიშვილი ვარ თუ შვილი ვარ, ამის ძმა ვარ, ამის ბიძაშვილი ვარ, ამის ძმისშვილი ვარ, მე ვარ და ამიტომ უფლება მაქვს რომ დაგამცირო. შეიძლება შუქი არ არის, მაგრამ მარტო მე მაქვს გენერატორი და თქვენ ხართ უშუქობაში. მარტო ჩემ სადარბაზოს გვიან და თქვენ ცხოვრობთ ნაგავში. მე არ ვიხდი ქთამს, იმიტომ ნაცნობი მიყავს, მაგრამ თქვენ უნდა გადაიხადოთ ბევრი ფული იმისაც, რომ ელემენტარული მომსახურება გაგიწიონ. ამას წინათ სხვა შორის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნის ლიდერი, რომელიც ჩამოვიდა აქა, უყვებოდი რომ აი ეგ ბათუმის საბაჟო ტერმინალზე გამბაჟება ტვირთების ხდება 5-დან 7 წუთში. ნუ მაქსიმუმ 1 საათში. და თუ 1 საათზე მეტია მებაჟე შეიძლება განთავისუფლოს სამსახურიდან და მას გაეცინა და თქვა რომ სადიპოვით ასეთ მებაჟეებს რომელიც ამ პირობის დახტა ხდებათ მუშაობას. ესე იგი იგულისხმებოდა რომ მებაჟეს თუ თავისი მარცხენა შემოსავალი არა აქვს, ან მინიმუმ კომფორტი არა აქვს რომ სხვა ადამიანს დაამციროს, ის არ იმუშავებს. მე გამეცინა მეუთხარი, ჩვენ 7 წელი უყურებთ ასეთ მებაჟეებს. მე თვითონ ერთი 4-ჯერ 5-ჯერ მარტო სარფის საბაჟოს თანამშრომლები გავუშვი სახლში. და მე გადავწყვიტეთ რომ საბაჟო ტერმინალებში უნდა იმუშაოთ ძირითადად არა მებაჟეებმა, არამედ სამოდელო სააგენტოს გოგოებმა. რომელიც იქ არიან იმისათვის რომ გაიღიმონ, შემოვა თქვა სიტყვაზე, გაუპარსავი ტრეილერის ძღოლი, გადმოკვეთავ საზღვარს, მივა იქ, მიესალმო მას ინგლისურად, თურქულად, გაუღიმონ, ტვინი დაუბნელონ, მაგრამ 7 წუთში გაუშვა რომ სხვა არაფერზე ფიქრის დრო არ დარჩეთ. და ეს არის საქართველოს განსაკუთრებულო. არსად სოფლიოში ასე არ არის. იმიტომ რომ ეს არის ტექნოლოგია, ეს არის სახელმწიფოს ნება, რომ იქ არის იყოს კორუფცია, იქ არის იყოს დარჩენილი სივრცე იმისათვის, რომ ასეთივე ღიპიანმა გაუპარსავმა და ჭყუარეულმა მებაჟებ დაამციროს ჩვენი მოქალაქე ან თუნდაც უცხო ქვეყნის მოქალაქე. აი ეს არის საქართველოს განსაკუთრებულობა. რაც მეც დავდივარ, რაც მეც ვხედავ, რაც მეც ვაკვირდები. ხვდები რომ სწორ გზაზე გევარდ და ხვდები რომ ძალიან გაუსწრებით ძალიან ბევრ ვიღაცას გარშემო. და ეს სათამჯენები რომელსაც გარშემო უყურებთ შედება არა იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ნავთობი, ჩვენ არა გვაქვს ნავთობი. არა იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ბევრი გაზი, ჩვენ არა გვაქვს ბევრი გაზი. არა იმიტომ რომ ბებია ჩვენისგან შემოგჭა რომელიმე მემკვიდრეობა. ბებია ჩემი დედა იყო ძალიან დიდარი თავის დროზე, მაგრამ მემკვიდრეობა არ დაგჭა იმიტომ რომ კომუნისტებმა ჩამოართვეს. ეს შედება ყველაფერი იმის გამო რომ ჩვენ შევქმენით არაკორუმპირებული გამჭირვალე ეფექტური სახელმწიფო აპარატი და შევქმენით ისეთი დემოკრატია, რომელიც ემსახურება ხალხს და არა თანამდებობის პირებს. ამიტომ მე მინდა დღეს გავახორციელო მორიგი აქტი ასეთი პირდაპირი სახალხო დემოკრატიის და გადავცე რამდენიმე ჩვენ თანამოქალაქეს პირადი პირადობის მოწმობები, რომელიც არ შეხვდა პრეზიდენტს, იმიტომ რომ ის ამ ქვეყანაში არ არის ნომერ პირველი. ნომერ პირველი არიან ჩვენი მოქალაქეები, ჩვენი სტუდენტები, ჩვენი სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენლები, ჩვენი სოციალურად დაუცველები, ჩვენი ქართველები უცხოეთიდან. ერთ სიტყვით, ის ვისაც ეკუთვნის საქართველოს. სალამ
გამოშვიდობის. ახლა კი საქართველოს პრეზიდენტი საზეიმო ვითარებაში გადაცემს ქართულ ახალ ID ბარათებს. ესენი გახლავთ: იაგო შავიშვილი, სტუდენტი. თამარ ბერიძე, სოციალურად დაუცველი. ხაზი გაუსვათ თამარს, ეს გადაეცემა უფასოდ, მაგრამ სოციალურ დაუცველი ეს არ არის არც პროფესია და არც მუდმივი სტატუსი, არა დროებითი მდგომარეობა ადამიანის, რომელიც აუცილებლად არის კიდევ ერთხელ მეორე დროებითი და აუცილებლად შეიცვლება. ნინა გლდონიანი, ემიგრანტი საფრანგეთიდან. ვიდადი ახუნდოვი, ბათუმის მკვიდრი. და ანჟელიკა კოლესნიკოვა, მოსწავლე. დანარჩენს გადავცემთ თქვენ. ეს იყო პირდაპირი ჩართვა ბათუმის იუსტიციის სახლიდან, სადაც საქართველოს პრეზიდენტმა ახალი პირადობის მოწმობების ID ბარათები მათ პირველ მფლობელებს პირადად გადასცა. სულ 5 ადამიანმა მიიღო, მათ შორის ერთი იყო სოციალურად დაუცველი, ერთი კი მოსწავლე. ამ საზეიმო ცერემონიალის შემდეგ უკვე იუსტიციის სახლთან ნინო ქათამაძის კონცერტია დაგეგმილი. და დღის სხვა მთავარი თემები: 2008 წლის აგვისტოს 8-დან 3 წლის თავზე ამერიკის სენატმა საქართველოს მხარდამჭერი კიდევ ერთი რეზოლუცია მიიღო. დოკუმენტში მოხვდა